Am copiirebastan dakavshirebit ert saintereso paraleli minda gaulo. Ერთი არის რომ ამერიკული კანონი გადმოვიტანეთ და გეუბნებიან რომ ეს ამერიკული არის მოსკვიჩი, ხო, არის არაფორტი არამედ მოსკვიჩი. მეორე მაგალითი გაიხსენეთ. ეს არის უკრაინული კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. Რომელიც აი საერთოდ ვერ იქნება კონტექსტზე დამოკიდებული, ხო, ოლიგარქი არის ხოლგან ოლიგარქი, ქვეყანა არის ხოლგან ქვეყანა, ხელისუფლება არის ხოლგან ხელისუფლება, ხო, საერთოდ ვერ იქნება დამოკიდებული კონტექსტზე. Აქ თარგმნით უკრაინული კანონი, რომელსაც ძალიან მაღალი შეფასება მისცა პირადად ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა. Პირდაპირ დაკოპირდა ეს კანონი, ახლა იგივე საკეთებს მოლდოვა აკოპირებს უკრაინულ კანონს. Აქაც ატეხეს ერთი ამბავი, აქ ნუ რუსული კანონი ვერ დაარქვეს, იმიტომ რომ იქ ესეთი კანონი არ მოქმედებს ოლიგარქიზაციის. აქ პირდაპირ თქვეს უბრალოდ არ მიიღოთ. ანუ არანაირი არგუმენტი არაფერი, რატო არ მიიღოთ, ესეც კი არა. უბრალოდ არ მიიღოთ. Ну ახლა რეალური ვითარება რა არის, ხო? Ik ვიღაცას მოეწონა ეს კანონი, იმიტომ რომ ამაგრებს ხელისუფლებას, იცავს მას ოლიგარქიული გავლენებისგან, სახელმწიფო სისტემას და მათ შორის ხელისუფლებას, ხო? Და საქართველოში ზუსტად იმიტომ არ მოეწონათ ეს უკრაინული კანონი, რომ იგივე ეფექტი აქვს. Ანუ აქაც სახელმწიფო სისტემას იცავს ოლიგარქების შარბი გავლენისგან. Და ნუ შეხედეს რა არის რეალური ვითარება, რომ ვინ გვახსენდება მთავარი ოლიგარქი, ხო? Mă inspiră pe Aris Uheșat Čareuli, Aris Uheșat Čareuli, Aris Uheșat Čareuli, politicul procesului, Aris Gezerașuli. Dar în acest rost, Aris Uheșat Sistemas, Gezerașuli, Biscanicaus, Sakartolul Šeskanoni, tu Icaus, Elenski Schelis, Suplebas, Ukrainele oligarhe Biscan, Ak, Sakartolul Aris Uheșat Sistemas, Icaus, Gezerașuli, Biscan. Dar mi-to armoizonat. Ან ნახეთ აი როგორი სელექციური მიდგომა და აი იქაც იგივეა ზუსტად ამერიკული დააგობერე ეს ყოფილა თურმე რუსული უკრაინული დააგობერე რუსულს ვერ ამბობენ იმიტომ რომ რუსეთში არ მოქმედებს ოლიგარქიზაციის კანონი გეუბნებიან რომ უბრალოდ არ მიიღო აქედან ჩანს რომ რეალურად ისინი პირდაპირ უპირისპირდებიან ყველა ეს ნაბიჯს რომელიც საბოლოო ჯამში ამაგრებს ქვეყნის სუვერენიტეტს და თვითმყოფადობას